მოგესალმებით. თქვენ უყურებთ სეზონის ბოლო გადაცემა ბიბლიოთეკას. ამის შემდეგ არ დადეგებს მოვიწყობთ ჩვენი გადაცემის ჯგუფი, ხოლო შემდგომაზე დაგიბრუნდებით უამრავი სიახლით და ძალიან ბევრი საინტერესო წიგნით, როგორც ყოველთვის. და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მთარგმნელები, გამომცემლები, მწერლები, პოეტები არ მოგვაკლებენ შესანიშნავ საკითხებს. დღეისთვის კი, რადგანაც ბოლო გადაცემაა, სეზონის ბოლო გადაცემა და ამის შემდეგ იწყება ყველასთვის ალბათ მთავარი საშვებულებო პერიოდი, დასვენებების პერიოდი, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ თქვენთვის რაღაცა ისეთი მცირე სარეკომენდაციო სია შემედგინა, თუ რა უნდა წავიკითხოთ ზაფხულის არდადეგებზე. მე ვიცი, რომ ბევრისთვის უკვე დაწყებულია ეს არდადეგები, თუმცა კითხვას მოგეხსენებათ, სეზონი და დრო არ გააჩნია. მაგრამ ისე ხდება თანამედროვე ყოფაში, თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში, რომ დროს წიგნების საკითხავად ძირითადად მაინც შვებულებაზე ვპოულობთ ხოლმე ჩვენი ყოველდღიური რუტინის გადამკიდე და სამსახურების, ოჯახის და სხვა ჩვენთვის ჩვეული საქმეების გადამკიდე. ამიტომაც ვერ გეტყვით, რომ თქვენთვის შერჩეული წიგნები მაინც და მაინც მსუბუქად წასაკითხი ან ჩეროში წამოსაწოლი წიგნებია, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი თქვენ საფხულს გახდიან უფრო შთამბეჭდავს, უფრო დასამახსოვრებელს და უფრო მრავლის შემძენს თქვენთვის ამ წიგნების მკითხველისთვის. მოკლედ მინდა შევაჯამო ჩვენი გასული წელი გადაცემის, იმიტომ რომ გადაცემებისთვის ახალი წელი არა იანვარში, არამედ როგორც წესი სექტემბერში იწყება ხოლმე, ხოლო მოსავალს, ასე ვთქვათ, მითვლით ზაფხულის ბოლოს, ჩვენ წარმოგიდგინეთ თითქმის ყველა ახალი გამოცემა, როგორც ბავშვებისთვის განკუთვნილი, მოზარდებისთვის ისე უფროსი ასაკის მკითხველისთვის მიმოვიხილეთ ყველა მნიშვნელოვანი პრემია. ამ პრემიის გამარჯვებულები, მათი წიგნები, ქართული პრემიები, უცხოური პრემიები არ გამოგვრჩენია, ასევე მსოფლიო ლიტერატურულ სამყაროში მიმდინარე პროცესებიც. რა თქმა უნდა, მიმოვიხილეთ ომთან დაკავშირებული ლიტერატურა, რადგანაც რაღაც პერიოდით ყველა სიმკითხველი თუ არამკითხველი ადამიანის მაყურებლის გადაცემის ჯგუფის გული და გონება მთლიანად მოცული იყო ამ ომის მდგომარეობით და შესაბამისად რამდენიმე გადაცემა მიეძღვნა სწორედ ამ თემაზე შექმნილ ლიტერატურას და მოკლედ ვეცადეთ, რომ სოფლიო მაჯისცემას არ ჩამოგჩენოდით არც ერთ ასპექტში და იმედი გვაქვს გადაცემა ბიბლიოთეკას, რომ ეს გამოგვივიდა და ყველა თუ არა რამდენიმე წიგნი მაინც მოვიტანეთ თქვენს გულამდე. ასევე ტრადიციულად მინდა მთელი გუნდის სახელით მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მთელი წლის განმავლობაში ერთგულად გვიყურებდით, გვიზიარებდით თქვენს აზრს, გვწერდით თქვენს სურვილებს, შენიშვნებს, მოსაზრებებს, რაც ჩვენთვის, გადაცემის გუნდისთვის ძალიან ღირებულია, ძვირფასია და იმედი გვაქვს, რომ ყოველთვის გვექნება თქვენგან უკუკავშირის მიღების ფუფუნება. ჩვენ კი ჩვენი მხრივ გვპირდებით ისევ ისეთ მოხჩაუხრელ შრომას ახალ სეზონზეც, ისევ მიყურადებას და კაპაციტებას, თუ რა გამოდის ახალი და საინტერესო და შემდეგ ამ ყოველთვის თქვენთვის გაზიარებას და შევეცდებით, რომ დააგჩეთ ისევ გზამკვლევებად. დიდი სურვილი გვაქვს, რომ სანდო გზამკვლევებად თქვენთვის ამ მართლაც ზღვაში ახალი წიგნებისა და გამოცემების. რაც შეეხება წიგნებს, რომლებიც დღეს უნდა წარმოგედგინოთ, ზოგი მათგანი არის ქართველი ავტორის ნაწარმოები, ზოგი უცხოელ ავტორთა ნაწარმოები და თარგმანი, თუმცა ეს წიგნები არის ძალიან ისე ფრთხილად შერჩეული და იმედი მაქვს, რომ ყოველი მათგანით ძალიან ისიამოვნებს თქვენი შვებულების პერიოდში. მოდი დავიწყოთ დიდი ამერიკელი ავტორით, კლასიკოსი მწერლით, სტივენ გრეინით, რომელიც არასოდეს ყოფილა აქამდე ქართულ ენაზე ნათარგმნი, თუმცა ის მიეკუთვნებოდა მეოცე საუკუნის დასაწყისის იმ დიდ ლიტერატურულ მოძრაობას, ჯგუფს, რომლის წევრებიც იყვნენ ერნესტ ჰემინგუეი, ფრანსის სკოტ ფიცჯერალდი, შერლოკ ანდერსონი, გერტრუდ სტაინი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი სახელოვანი ავტორი, რომელიც იდგა იმ მოდერნიზმის, მოდერნისტული ლიტერატურის სათავეებთან და შემდეგ მიჰყვებოდა მოდერნიზმის პროცესებს. ეს წიგნი, რომლის თარგმანის გახლავს ნათია ჩუბინიძე, გამოიცა ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით, როგორც მწერალი, რომელიც წარმოადგენს, ძალიან ღირსეულ წარმოადგენს ამერიკულ კულტურას. სტივენ გრეინი არის ძალიან დიდი მასშტაბის ფიგურა, არ მხოლოდ ამერიკულ, არამედ მსოფლიო ლიტერატურაში, და მასშტაბით ყოველად არ მიხსენებია, იმიტომ რომ ეს არის მწერალი, რომლის ნაწარმოებებმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამერიკულ ლიტერატურაში რამდენიმე მნიშვნელოვანი ჟანრის განვითარებაზე, როგორიც იყო
ნატურალიზმი, როგორიც იყო რეალიზმი, როგორიც იყო მოდერნიზმი, ეკრანი ერთდროულად ამდენ ჟანრში ძალიან წარმატებით და შთამბეჭდავად მოღვაწეობდა. Man სულ რაღაც 27 წელი იცოცხლა, ეს ძალიან მცირე ასაკია მოგახსენებათ, თუმცა ამ 27 წლის განმავლობაში მან მოასწრო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებების შექმნა, ნაწარმოებებისა, რომლებმაც უდიდესი კვალი დაამჩნია მთელ მსოფლიო ლიტერატურას და ძალიან დიდი გავლენა მოახდინა კრეინის შემდგომ, კრეინის თანამედროვე და კრეინის შემდგომ ლიტერატურულ პროცესებზე. სტივენ კრეინის მრავალფეროვან შემოქმედებაში განსაკუთრებით გამორჩეულია და მკითხველისა და კრიტიკოსების განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს მისი რომანი სიმამაცის წითელი ემბლემა, აი სწორედ ეს წიგნი, რომელიც მე ხელში მიჭირავს. სტივენ კრეინი 1900 წელს გარდაიცვალა და მისი გარდაცვალებით დაიწყო დიდი ეპოქა, რომელსაც მოდერნისტულ ეპოქას უწოდებთ ხოლმე და სწორედ სიმამაცის წითელი ემბლემით დაიწყო ეს ეპოქა. ამ რომანზე უნდა აღინიშნოს ის პირველ რიგში, რომ რომანი დაწერილია, რომანის მოქმედება ხდება, როგორც ალბათ გარეკანიდან გამომდინარე უკვე მიხვდით, ამერიკის სამოქალაქო ომის დროს. ეს არის ფილოსოფიური და ფსიქოლოგიური რომანი, რომელიც ძალიან კარგად გადმოგვცემს, რა ემართება ინდივიდს, ადამიანს, მის პიროვნებას, მის გონებას, მის ცხოვრებას ისეთი რთული მოვლენის დროს, რთული და კომპლექსური მოვლენის დროს, როგორიც არის ომი. ნაწარმოები ფოკუსირებულია ერთი მთავარი გმირის, ახალგაზრდა ჰენრიზე, რომელიც ყმაწვილია, თავისთვის მშვიდად ცხოვრობს, მაგრამ აი როგორც დონ კიხოტს აქვს თავი გამოტანილი სარაინდო რომანებით და ამ რომანების გავლენით წარმართავს თავის ცხოვრებას, სწორედ ისე აქვს ჰენრისაც თავი გამოტანილი ანტიკური ხანის ნაწარმოებებით, კერძოდ ჰომეროსის ნაწარმოებებით, რომლებიც ომს ეხება და მოგეხსენებათ ტროას ომი ძალიან ამაღელვებლად არის დახატული ილიადასა და ოდისეაში. შესაბამისად ჰენრისაც, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს სინამდვილეში რას წარმოადგენს ომი, ძალიან ისეთ თავისებური რომანტიკული წარმოდგენები აქვს ბრძოლის ველზე და მისი ეს წარმოდგენები რასაკვირველია რეალობას ოდნავადაც არ შეესაბამება. როდესაც იწყება ამერიკის სამოქალაქო ომი, ჰენრი ამ თავისი ანტიკური ნაწარმოებებით, ხო და მას კიდევ ძალიან უყვა შუა საუკუნეებში შექმნილი ასევე სარაინდო რომანები და სხვადასხვა ომზე დაწერილი სხვადასხვა ეპოქის ნაწარმოებები, თავი ამ წიგნებით აქვსავსე, აი ამ ეპიკური ნაწარმოებებით ანთებული, გულაშქრონებული ჰენრი მიემართება და დაუყოვნებლივ მოხალისედ ეწერება ჯარში. და ძალიან აღტყინებული ამ თავისი მამაცი გადაწყვეტილებით და მას გონია, რომ მისი საომარი გამოცდილება იქნება სწორედ ისეთივე, როგორც წიგნებში აღწერილი და ის თავის მშობლიურ სოფელს, დედას, ოჯახს, თავის საყვარელ გოგონას, აქილევსაც თუ არა, მინიმუმ ჰექტორად ან აგამემნონად მაინც დაუბრუნდება. თუმცა, რა თქმა უნდა, როგორც ხდება ხოლმე, რეალობა მას მიწაზე ძალიან მწარე დანარცხებს. ჰენრი ძალიან დიდი ხანი ელოდება ბრძოლის დაწყებას, ის ჯარშია, მაგრამ არ არის ბრძოლის ველზე და როდესაც ბრძოლის ველზე აღმოჩნდება, ის პირისპირად ჩეხება სინამდვილეს და სინამდვილე კი არის შემდეგი, რომ ომს, ნამდვილ ომს, ისეთ ომს, როგორიც იგი სინამდვილეშია, არაფერი აქვს საერთო ნაწარმოებებში აღწერილ რომანტიკულ საგმირო დაპირისპირებებსა და შეტაკებებთან. და ჰენრის უწევს თავისი დამოკიდებულებების გადახედვა. ჰენრის სრულად მომზადებელი აღმოჩნდა სიკვდილთან ასე ახლოს დასადგომად და მასზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ამ მოვლენასთან პირისპირ შეჩეხება. მისი ახლობლები იღუპებიან, მეგობრები იღუპებიან, ნაცნობები და ის ამ ყველაფერს ძალიან ახლოდან საკუთარი თვალით უყურებს. და რა ხდება ამ დროს ჰენრის შინაგან სამყაროში? ჰენრის შინაგან სამყაროში ხდება მისთვის სრულიად მოულოდნელი რამ. ჰენრი იქცევა დეზერტირად. მასში სილა ჩრეს, ძლევს ამ სიმამაცესა და ძაფრაყინებას, რითიც იგი გაემართა ბრძოლის ველისკენ და ჰენრი გადაწყვეტს, რომ მოძებნოს უსაფრთხო ადგილი, რომელსაც შეეფარება. თუმცა
აქვე მინდა აღნიშნო, რომ ამ ნაწარმოებში ეს ჰენრის მევამბობ, თორემ მისი სახელი სულ ორჯერან სამჯერ არის ნახსენები და საერთოდ გმირების სახელებით გვარები იშვიათად არის ნახსენები. ავტორი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს განსაზღვრებებს ზედსართავ სახელებს და ამაში დებს გარკვეულ სიმბოლურ მნიშვნელობას. ის ირჩევს კონკრეტულ ზედსართავებს, რომლითაც განსაზღვრავს თავის პერსონაჟებს. ასე მოკლედ ჰენრი არის ახალგაზრდა ჯარისკაცი, ყველგან ასე მოიხსენიებს, სახელს არ ახსენებს თითქმის. მისი მეგობრები არიან ნახმახი ჯარისკაცი, დოღრიალა ჯარისკაცი. ირჩევს განსაზღვრებს ძირითადად და კიდევ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ის ფერებს. აი უკვე ჩვენ სათაურში გვხვდება ფერი წითელი, სიმამაცის წითელი ემბლემა და ფერთა სიმბოლიკიდან გამომდინარე სათაური უკვე მიგვანიშნებს, რომ ეს რომანი არის სისხლზე, სიკვდილზე და ძალიან მძაფრ შეგრძნებებზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ წითელი ფერი სწორედ სიკვდილთან ასოცირებული ფერია და ზოგადად ფერებს დიდი დატვირთვა აქვს ამ ნაწარმოებში. ის იგონებს კიდეც ფერებს, აი ჩვენი კონსტანტინე გამსახურდიას მსგავსად და საერთოდ ცდილობს, რომ ნებისმიერი ვითარების აღწერისას გამოიყენოს ერთი ფერი მაინც. ყვითელი, მწვანე, არა მხოლოდ გარემოს აღწერისას, არამედ ემოციებსაც, ადამიანურ დრამებსაც იგი ფერებით გადმოსცემს და ამით ამძაფრებს მკითხველის თავბეჭდილებებს და უბიძგებს მკითხველს, რომ მან გასახანი მისცეს, ფართო გასახანი მისცეს თავის ფანტაზიას. ხოლო ფანტაზიას მე აქ ყვილად არ ვახსენებ, იმიტომ რომ სტივენ კრეინი, როგორც ავტორი, იშვიათი ფანტაზიით გამორჩეული მწერალია, რასაც ადასტურებს თუნდაც ის ფაქტი, რომ იგი არასოდეს თავისი ცხოვრების განმავლობაში არ ყოფილა ბრძოლის ველზე და ამის მიუხედავად მან საოცრად რეალისტურად, დაუჯერებლად რეალისტურად აღწერა საომარი მოქმედებები და ბრძოლის ველი. იმდენად რეალისტურად, რომ თითქოს ფილმს უყურებ, აი შენს თვალწინ ვიზუალიზდება, ხორცს ისხამს ყოველი საომარი სცენა, რომელიც მას დეტალებში აქვს აღწერილი და ეს არის მართლაც გამოაგნებელი ფაქტი, როგორ მისწვდა მისი ფანტაზია, მწერლის ფანტაზია ასეთ მასშტაბებს, რომ მან ასე ნამდვილად და ჭეშმარიტად აღწერა საბრძოლო დაპირისპირებები. საერთოდ კრეინის ეს რომანი სიმამაცის წითელი ემბლემა ძალიან პოპულარულია ლიტერატურის კრიტიკოსებში, სწავლულებში, ფილოლოგებში, ლიტერატორებში, ზოგადად უმრავ ნაშრომს უძღვნიან ხოლმე და ეს ფაქტი ყოველთვის ხაზგასმულია ამ სიმამაცის წითელ ემბლემასთან დაკავშირებით, რომ კრეინმა საოცრად რეალისტურად აღწერა ისე თავით არ უნახავს ბრძოლის სცენები. რა არის სიმამაცის წითელი ემბლემა? ეს არის ჭრილობის მეტაფორა, ჭრილობისა, რომლის მიღებაც ყველა თავმოყარე მებრძოლს უნდა, რათა ის სახლში გმირად დაბრუნდეს, თუმცა ომის რეალობა, როგორც უკვე მოგახსენეთ, სხვაგვარია და ხშირად მათი მოლოდინები არ მართლდება ხოლმე, როგორც არ გამართლდა ჰენრის მოლოდინები. ეს წიგნი ომზე მეტად უფრო არის ადამიანის ბუნებაზე, იმაზე, რომ ყოველი ჩვენგანი არ არის ცალსახად ლაჩარი ან ცალსახად გაბედული. იმაზე, რომ ზოგადად სიმამაცესა და მხდალობას შორის არის ძალიან მყიფე ზღვარი და ჩვენ ამ მყიფე ზღვარს ვხედავთ ჰენრის გარდასახვაში. რეალურად ეს არის 24 საათიანი თავგადასავალი, რომელიც მიმდინარეობს ისეთ ძლიერი გამაღიზიანებლის ფონზე, როგორიც არის ომი და ეს ვითარება მთლიანად გარდაქმნის პიროვნებას. ჰენრი ბოლო დეზერტირად არჩება, ის იბრძვის, ის ომობს, ანუ რამდენ გვარად და რამდენჯერ განიცდის მეტამორფოზას ბრძოლის ველზე. ხან მამაცია, ხან ლაჩარი, ხან დაუნდობელია და ხან მოწყალე და შემბრალებელი, ხომ? და ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მყიფე ზღვარია ასევე სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის და ზოგჯერ რთულია ორი მოვლენის გარჩევა და საერთოდ როგორც ვაჟამ შაველასგან ვიცით ჩვენ და ზოგადად უამრავი მოაზროვნისგან სიცოცხლეს მაშინ აქვს ფასი, როდესაც სიკვდილი არსებობს და ჰენრი ამ ყველაფერს ხედავს და ჩვენ ხედავთ, რომ მას უმძაფრდება, მიუხედავად იმისა, რომ ის სიკვდილის გარემოცვაშია, მას უმძაფრდება სიცოცხლის წყურვილი და სურვილი და პირიქით ის სიკვდილთან სიახლოვისას შეიქმნება სიცოცხლეს მთელი თავისი სისავსითა და მშვენიერებით. ეს იყო რაც ამ წიგნზე მინდოდა მეთქვა, მაგრამ ძალიან ბევრი დრო დავუთმე, ამიტომ სწრაფად ვეცდები გადავიდე სხვა წიგნებსაც. მინდა ქართველი ავტორი წარმოგიდგინოთ, ეს არის ივა ფესუაშვილი და მისი რომანი ბუნკერი, რომელმაც უკვე მოიპოვა დიდი აღიარება, ძალიან დიდი აღიარება, წინაგლის პრემიით აღინიშნა და რაც მთავარია აღინიშნა ევროკავშირის ლიტერატურული პრიზით. ეს არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჯილდო სალიტერატურო სამყაროში და თუ აქამდე მას ყავდა ხოლმე რამდენიმე გამარჯვებული, ივა ფესუაშვილის ბუნკერი 2022 წელს იქცა
ერთპიროვნულ ერთადერთ გამარჯვებულად, რაც მოგახსენებათ ძალიან დიდი ამბავია. ეს წიგნი არის რეფლექსია მთლიანად საქართველოს საბჭოთა და პოსტსაბჭოთა წარსულზე, პერესტროიკის დროინდელ მოვლენებზე და შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე. ეს არის წიგნი, რომელიც მოგვითხრობს სიმონიანების ოთხწევრიანი ოჯახის თავგადასავალს: მამა გენა, დედა მილა და შვილები ზემა და ლაზარე. გენა და მილა, რომლებიც გამოიქცევიან ყარაბაღის ომს, გენა, რომელიც თავის თავზე გამოსდის სპიტაკის მიწის სურას ყარაბაღის კონფლიქტს 9 აპრილს, საქართველოში 90-იან წლებს ომებს უბედურებას და ადამიანი, რომელიც არის სრულიად დაკარგული, ისევე როგორც მთელი ის თაობა, რომელიც მთლიანად დაიკარგა და ჩაყლაპა 90-იან წლებმა, და მისი ცოლი მილა, რომელიც ცდილობს სხვა იმ პერიოდში სხვა ქალების მსგავსად ბოლომდე იტვირთოს ოჯახური ცხოვრების ტვირთი და შინაც იყოს, გარეთაც იყოს და ოჯახი გადაარჩინოს, ფიზიკურად გადაარჩინოს, იმიტომ რომ მოგახსენებათ, ის წლები გამოგივლიათ, ან გსმენიათ იმ წლებზე, რომ მაშინ თითქმის ყველა ოჯახს ედგა ფიზიკური არსებობის და ყოფნა-ყოფნის პრობლემა. თითო თავი მოგვითხრობს ოჯახის თითოულ წევრზე. ეს არის 24 საათის განმავლობაში განვითარებული მოვლენები, რომლებიც ახლა ჩვენს თანამედროვე დროში ხდება, თუმცა ეს არის იმდენად მატრავმირებელი მოვლენები, გამაღიზიანებები, აი ტრიგერებს რომ ვუწოდებთ ხოლმე, რომლებიც ერთდროულად აღვიძებს ოჯახის ოთხივე წევრის წარსულის ტრავმებს და ჩვენს თვალწინ გადაშლის იმ საშინელი წლების გამოცდილებას, რაც არა მხოლოდ სიმონიანების ოჯახმა, არამედ მთელმა ქვეყანამ გამოიარეთ, ის დაუნდობელი და შავბნელი წლები, ის ხოცვაშლეტა, გაჭირვება და შიმშილი, რომელმაც მამაკაცა მთელი თაობა აქცია ფუნქციოდ, დივანზე მწოლად და დეპრესიაში ჩაძირულად, ხოლო ქალები აიძულა, რომ ან ემიგრანტებად წასულიყვნენ საზღვარგარეთ, ან კიდევ გადარჩენისთვის და ლუკმაპურისთვის ერთნაირი თავდადებით ებრძოლათ შინ თუ გარეთ. ოთხივე გმირს სხვადასხვა დილემა უდგება ცხოვრებაში. ეს არის ძალიან საინტერესო მორალური დილემები. ზემა, ოჯახის ქალიშვილი, მუშაობს პოლიციაში, ანუ სისტემის ნაწილია. ლაზარე არის კურიერი მიტანის სერვისის. გენარაფერს აკეთებს სახლშია, ხოლო მილა მუშაობს საპარიკმახეროში, სადაც ის მამაკაცებს სჭრის თმას და აი დგას რაღაცა მიჯნაზე ცხოვრების, როდესაც ფიქრობს გადადგას თუ არა ქმრის ღალატის ნაბიჯი, ქმრისა, რომელსაც ძალიან დიდი ხანია, რომელმაც დიდი ხანია დაკარგა თავი, დაიკარგა როგორც საკუთარი თავისთვის, ასევე მილასთვის და ოჯახისთვის, მაგრამ მილა მაინც ეხა უჭება მასში მცხოვრებ წარსულის აჩრდილს, ასე ვთქვათ, და აი ოთხივე მათგანი ცხოვრების სხვადასხვა ასპექტში სხვადასხვანაირად დადგება ძალიან დიდი გამოცდის წინაშე და გადალახავენ, ჩაბარებენ თუ არა ამ გამოცდას თქვენ ამას თქვენ თვითონ ნახავთ, თუმცა შეიძლება ეს წიგნი საერთოდაც არ იყოს გამოცდის ჩაბარებასა ან ვერ ჩაბარებაზე და ფინალი არის ძალიან ისეთი შემაწრწუნებელი, ფინალში მთელი სიმყრალე, ეს სიტყვა ნახსენები წიგნში, მთელი ეპოქისთვის და მოხასიათებელი სიმყრალე თითქოს ზედაპირზე ტივტივდება და ამ სიმყრალეს უკვე მთავარი გმირები ვეღარსად დაემალებიან და რას მოუხერხებენ, ან მოუხერხებენ თუ არა ამას საერთოდ, ამას თქვენ თვითონ ნახავთ. თვლი რომ ეს არის თანამედროვე ლიტერატურიდან ერთ-ერთი აუცილებლად დასაკითხი წიგნი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია წარსულზე რეფლექსირება, უახლეს წარსულზე. ჩვენ ჯერ კიდევ გასაზრებელი გვაქვს ჩვენი ქვეყნის ყველაზე სულ ახალი ისტორია, ახლო წარსული და ჩვენ ამას გამალებით ვარიდებთ თავს, მაგრამ აი ეს ახლო წარსული ცხოვრების ყველა სფეროში თავს იჩენს ხოლმე, გვაწუხებს და ამიტომაც რაც მალე გავიაზრებთ, რა გავაკეთეთ, რა გავუკეთეთ საკუთარ თავებსა და ქვეყანას, ალბათ მით უფრო მალე წავალთ წინ და მალე შევდგებით ძალიან ღირსეულ სამოქალაქო კანონ მორჩილ საზოგადოებად. რადგანაც დროში შევიზღუდე, ამიტომ ორი დარჩენილი წიგნიდან ვირჩევ წიგნს, რომელიც მოზარდებისთვის არის განკუთვნილი, რადგან დარწმუნებულება მათაც უნდათ საზაფხულო საკითხავის რჩევის მიღება და წარმოგიდგენთ ჩვენს თანამედროვე ქართველ ავტორს თამარ გეგეშიძეს და მის ახალ წიგნს „ჩუმად უნდა იჯდე“.
თამარ გეგეშიძე წერს სკოლაზე, სკოლის ცხოვრებაზე, მოზარდებზე. ჩვენ უკვე წარმოადგენთ გადაცემაში მისი ორი წიგნი საშრალები და სული ჩიტი. თავად თამარიც ყავდა სტუმრად და იმედი გვაქვს, რომ კიდევ გვეწვევა გადაცემაში თავის ახალ წიგნზე სალაპარაკოთ. თამარი სკოლაში ასწავლის, მას უშუალოდ აბშეხება მოზარდებთან და ძალიან კარგად იცნობს სკოლის ყოფას. და მისი წიგნები ძირითადად არის ხოლმე ძალიან ფაქიზი პასუხები იმ კითხვებზე, რომლებიც შეიძლება აწუხებდეთ არა მხოლოდ მოზარდებს, არამედ მათ მშობლებსა და მასწავლებლებსაც. ეს მასწავლებლებსაც, ეს არ არის წიგნები, რომლებიც რომელთა ავტორიც პიედესტალზე დგას და იქიდან დიდაქტიკურად გვიქადაგებს რაიმეს და ჩქულს გვასწავლის, სულაც არა. ეს არის ყოფითი ენით აღწერილი ყოფითი სიტუაციები, თუმცა მოზარდის სულისა და ბუნების დიდი ცოდნით, ძალიან ფრთხილად და ფაქიზად დაწერილი წიგნები, რომლებშიც დარწმუნებული ვარ, რომ მოზარდთა უმეტესობა იპოვის თავის თავს, თავის მშობლებს, თავის მეგობრებსა და მასწავლებლებს. ეს წიგნიც არ არის გამონაკლისი, მისი მოქმედებაც სკოლაში ხდება. პირველ-პირში რა წიგნი მოთხრობილი, თუმცა მას ორი ნარატორი ჰყავს. ერთი არის შიო, მეცხრე კლასელი მოსწავლე, ბიჭი, რომელიც დაკარგულია. მიუხედავად იმისა, რომ მის ცხოვრებაში რაიმე ისეთი ტრაგედია არ ხდება, არაფერი ცუდი არ ხდება, შეგვიძლია ვთქვათ. ამის მიუხედავად, მოზარდთა დიდი ნაწილის მსგავსად, შიოც წრიალებს ცხოვრებაში და ეძებს თავის თავს, თავის ადგილს ამ სამყაროში. მას აქვს კითხვები, რომლებსაც ჯერ არ ჩანს პასუხები, მას აქვს შეცნობის სურვილი, აქვს აჯანყების სურვილი, თუმცა კარგად არ იცის, ვისან რას უნდა აუჯანყდეს და რაც მთავარია. მას აქვს ერთი მიზანი და სურვილი, რომელიც არ უსრულდება. მას უნდოდა მთელი ცხოვრება კალათბურთის თამაში თამაშობდა კიდეც, თუმცა მშობლებმა რატომღაც გადაწყვიტეს, რომ მას ეს აღარ უნდა გაეკეთებინა. და ეს არის ალბათ ის მთავარი მომენტი, რომელმაც შიო წელში გადატეხა და ისეთ დარდიან მოზარდად აქცია. ხოლო მეორე მთხრობელი არის მაკო, წარმოშობით ბათუმელი, მაგრამ თბილისში მცხოვრები ახალგაზრდა მასწავლებელი, თამარ გეგეშიძე წარმოშობით ბათუმელია. და მაკო მეცხრე კლასში შედის ქართულის მასწავლებლად და იქ ის და შიო უპირისპირდებიან ერთმანეთს. შესაძლოა იმიტომ, რომ მაკო ცოტა ზედმეტ რეაგირებას მოახდენს იმაზე, რაც შეიძლება თვალი და უხუჭოს, მაგრამ აი როდესაც მაკო პირველში ხვდება თავის ამბავს, ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ მასაც აქვს თავისი სადარდებელი, თავისი ტვირთი, სატკივარი, მის ცხოვრებაში არის სევდიანი მომენტები და აი ეს გამოთქმა, რომ არის ყველას კარგად მოექეცი, იმიტომ რომ არ იცი, რასთან უწევს ბრძოლა. ეს სწორედ ეს არის ალბათ ამ წიგნის ერთ-ერთი ლაიტმოტივი, რომ ჩვენ არ ვიცით, თუნდაც იმ მოზარდს, თუნდაც იმ მასწავლებელს, რასთან უწევს გამკლავება და ამიტომაც უნდა ვეცადოთ, რომ ერთმანეთს კარგად მოვექცეთ და ცოტა უფრო ღრმად შევეცადოთ, ჩავიხედოთ ადამიანის სულში. ჩემი საყვარელი წიგნი, ერთ-ერთი უსაყვარლესი წიგნი, ნუნო კლავჯაფარას ჰარპერლის, თავდება იმითი, რომ მამის იდეალი, ალბათ ყველასთვის, ვისაც ეს წიგნი წაუკითხავს, ატიკუს ფინჩი თავის ქალიშვილს ჭრიტას არიგებს, რომ თუ ახლოს მიხვალ ადამიანებთან, ისინი ისეთი ცუდები აღარ მოგეჩვენებიან. და ამ წიგნშიც ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც ადამიანები ახლოს მიდიან, ცოტა ახლოს მიდიან ერთმანეთთან და ისინი ამის უფლებას აძლევენ თავებსაც და ერთმანეთსაც, შესაძლოა ისინი სულაც აღარ იყვნენ ისეთი ცუდები, როგორიც ერთი შეხედვით მოეჩვენათ ერთმანეთი. და გარდა მაკოს და შიოს მასწავლებლის და მოსწავლის კონფლიქტისა, ჩვენ აქ ვხედავთ ოჯახურ კონფლიქტებსაც, არა პირდაპირ გაგებით კონფლიქტს, არამედ გაუგებრობებს გარკვეულს. ჩვენ აქ ვხედავთ მოზარდებისთვის დამახასიათებელი იმპულსურობას, სიფიცხეს, ეჭვიანობას. მე მგონია, რომ ზოგადად თამარ გეგეშიძის წიგნები და ასეთი ავტორის წიგნები პირველ რიგში მშობლებმა უნდა წავიკითხოთ ხოლმე, რომ ვიპოვოთ პასუხები რა უნდათ ჩვენ შვილებს, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე ჩვენი შვილები ჩვენგან მიდიან, ჩვენი კონტროლის სივრცეველიდან გადიან და ისინი თითქოს კავშირსაც წყვეტენ ჩვენთან. ეს განსაკუთრებით მოზარდების შემთხვევაში ხდება ხოლმე. და აქაც ეს შიოს დედაებმა, რომ მე შენ აღარ გიცნობ, არ ვიცი ვინ ხარ, არ ვიცი რა ხარ, რა გინდა, შენ დიდი ხანია ჩემთან აღარ ლაპარაკობ. ეს ალბათ ბევრ მშობელს გამოუცდია ეს გრძნობა, როდესაც შვილები აღარ გვესაუბრებიან,
აღარ უნდა ჩვენ საუბარი ვთლიან რომ დამოუკიდებელი თვითმყოფადი თვითკმარი ინდივიდები არიან და ჩვენ კი ხელი უნდა გავუშვათ ნამდვილად, მაგრამ ამავე დროს უნდა ვიცოდეთ მათ რა უნდათ, რომ უკეთ გავუკოთ და ეს წიგნები გვეხმარება იმის გაგებაში, რას ურთ ჩვენ შვილებს. და ბავშვებს ეხმარება იმის გაგებაში, რას ურთ მათ თავად და კიდევ იმაში, რომ მშობლებიც მშობლებისთვის არ არის ეს ცხოვრება მარტივი და არ არის ნამდვილად მშობლობა მარტივი. მოკლედ ეს წიგნი ერთმანეთთან ახლოვებს სხვადასხვა ინტერესების, სხვადასხვა მისწრაფებების თაობებს, რომელთა შორისაც სხვადასხვანაირ უფსკროს დაუბჩენია პირი, მოდით ასე რაღაცნაირად მხატვრულად დავასრულებ. იმედი მაქვს, რომ ამ რჩევებიდან რასაც გაითვალისწინებთ მოგეწონებათ, ასევე იმედი მაქვს, რომ გექნებათ კარგი არდადეგები, დრო და ყველანაირი რესურსი იმისთვის, რომ იკითხოთ და მიიღოთ წიგნების სიამოვნება. მე და ჩვენი გუნდი ემშვიდობებით ახალ სეზონამდე დაგიბრუნებით სიახლეებით. გმადლობთ, რომ ერთგულად გუყურებთ. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შაბათ.